სიმანოა ბრატ? რა მხელა ბიჭო რა ის ბიჭო ნახე ის შევირა. ხო, მიშა, რა ვიცი რა ვახარ. სახში ვარ რა. ჩამდგარი ვარ, არ ვიცი რა გავაკეთე. შენ? აუ, ხო, რა ჩადგმული ამით, ისე ცოტა მზეი გამოვიდა, მაგრამ რა ვიცი, აი ესე ვარ. გამოძვერი, გამოყავა დავდგეთ რაღაცა უცნაურად, გავაფუჭოთ რაღაცა. მაგის დედაცვალი, რა ვიცი, გამოიარე და გამიძახე, ზარი მომეცი და გამოვა. Кай, остучи შეთანო რა, ჩავიცვა და მოვდივარ. Кай, хорошо, мы чаут. Давай. ზემს იმენა ისა საჭმელი კომპი თო ჩემ სოფელში არ იყო ამ ხელა ისინი მოკლედ ადრე რა უნივერმაგი რო იყო რა ადრე აი კომუნისტების დროს ეწოდება რაღაცა გალერეა ისო გალერეა ვიცი სამხატვრო ოკეი რა მოსრაპულია მიშამ სად მომიყვანა და მასვებს აპუჩინო აი ნაყინები აი როიყიდი ყველაფერს აქ უნდა ამოხვიდე და აი ჩახეთო ბიჭო ჯოხი რო ამოიღო არა ბიჭო ეს ჯოხი ეს ესთეტიური პონტია ხო ასე ხარაგო მოიცა ხა ვაკელი გუბაზე გავიჭი ხო და მოკლედ რა ეხა ვარ გალერეა აპუჩინოს ეახლები რა ვიდა ცოტა ისეთი აქ იტალიაში რო სვავდი ისეთი არ არის მაგრამ საქართველოს პირობებში შვენიერი კაპუჩინო მაგდონალდში კარგია აფხაზურა. აგარი აფხაზურა, როწეულები ბადეკონში. ბადეკონში აილანდიდან ჩამოტანილი როწეულები. ბადეკონ მენიუ. აუცე მაგარი აფხაზურა. გუბაზა იღვიძებს შენში? მაინც ხო, აი სულ რო ვაფშე არაფერი არ გინდოდეს. ამიყვანე აქედან. ყალებიც აი ბიჭო რაღაც. რაკჭის ირაკლი? აუ რა ვიცი. ცუდად ვარ, მაგრამ რატო ხარ ცუდად? ჰა? ეს კაცები არ გამინდა. ეგეთ ხა. აი პოპულები ობიექტია. სიტუაცია. კაციების ბრალია თუ იმ ობიექტის ბრალი? ეს თვალი და დედატრებული რაღაცა. რაც არ უნდა ის იყო ხვაზე სულ აი. მათ ქართან რო იყო ამ ყოფილი ექიდან მოდი რა. ხვაზე. დაწმული რო გქონდეს იმენა. აი ესე რო გეხმარს და მანდიდა რომ მოდიოდი, რა აი. გვერდს ამია ამაზე გوار აი ეგეთი რაღაცა გაიulis მაინც უკვე. მარუჟის რიქში ესკიმოში ყოლაფინი მარუჟის ჩამო. ჩიკაში ერთი სტრაჩატელო მინდა. ერთი აი ეს ბანანია? ერთი карамელი. მაშინ აი ეს მესამე ჩამიდე ერთი ცალი და ხო. ერთი რა არის? ერთი ეგ და ერთი აი ეს მეოთხე მაგის მე. თავზე წასასმელი და ხო? აი რასაც ვერ შეჭა ეს ზეთ სახეზე. აი. ანზე ხლიებში.
ხეში ეს ყავისფერი წაი. ხო, ლებში. გოგრის კენკრაკლი. ბიჭო, რამდენია ეს? ამბები. რასაც ვერ შეჭამა, ეს კიდე უნდა დაგიმატო. ჩემი და ნაყინის ამბავი იცით ალბათ ვიდეოებიდან გამომდინარე. ნაყინი არის ჩემთვის აი ძალიან ბევრი კი არა ყველა საჭმელს მირჩევნია საერთოდ ნაყინი. და ყველა ქვეყანაში პირველ რიგში აი სულ რომ შეერკვდებოდი ხოლმე ნაყინი უნდა ვჭამო. ჯერ იმ ქვეყნის ნაყინი უნდა გავსინჯო რა და დღემდე რეალურად იტალიელების ნაყინი მაინც ნაყინია რა, ჯელატოს რასაც ეძახიან, სპეციალური რაღაცეებით გაკეთებული, handmade ეძახიან ვაფშე. საინტერესოა, მაგრამ ნაყინში ყველაზე მაგარები ვნები არიან. ხო, არ ვიცი, მე სადაც დამყოფი ვარ, ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში იტალიელების გამისწორდა ყველაზე მაგრა ჯელატო რასაც ქვია, ოღონდ აქ რო იყიდება ეგეთი არ არის, წყალწამული. აქ ასნია ყველაფერი. ჯელატოს ვაფშე handmade ეძახიან, იმიტომ რომ რაღაცა განსაკუთრებული რეცეპტებით კეთდება და ხელით კეთდება. იქ ხვნილები და ის არ არის მარტო სხვა რაღაცა. დღეს მე და ირაკლის დღე დაიწყო ესე რომ წამო ირაკლი ყავა დავლიოთ მეთქი. ანუ რასაკეთებ მეთქი რა და აი არაფერს ჩამდგარი ვარ სახში. წამო ყავა დავლიოთ მეც ჩამდგარი ვარ დღეს მეთქი და ყავის დასალევად წამოვედით, მაგრამ მეოთხე სართულზე აი აქ რაც იყო თბილისის კამერაში ყველაფერი შევჭამე. როგორი პონტი არის აი ბიძაშვილის ან ძმისშვილს როსალმე წაიყო ხო ახლა ყველაფერს რო წედი რაცაც გააყოლა კიდე დაინახა ვიღაც მოზუმა ვიღაცის ისინი რა ქვია დაინახე ხო სადაც არა ხო და მოგეთ აი ამ სართულზე აი ყველაფერი ვჭამეთ საერთოდ თუ კი რამე საჭიროა და აი ხან ნაყინით ვაგვირგვინებთ რა და ირაკლის უჭირს აღარ ვეყარ უფრო ირაკლის გაუჭირდა მაგრამ მე ნაყინი ძალიან მიყვარს სიამოვნებით მივირთმე ამას კი არა ერთი სამცალ ესეც კი რეალურად ჩემი წონაში მომატება ნაყინთან არის დაკავშირებული ვიდრე ჭამასთან ჭამას რაც შეიძლება ერთად მართლა არ ჭამბიოს არც მიყვარს საერთოდ რაღაცა უფრო ზღვის ზღვის პროდუქცია ნადრევი მიყვარნან მაგრამ აი ესეთი რასაც ქვია ორი მწვადი და რაღაც ეგეთი ატანა საკმაოდ სიამოვნებაა ო რა ხო და აი ძირითადად წონაში თუ იმატებ აი ამის გულისთვის იმატებ ხოლმე და ნამცხრები და ტკბილეულის გულისთვის და არა საჭმელების გამო ხო და ნაყინი არის რაღაცა წმინდანობაა ჩემთვის რა ნაყინი რა ირაკლისთვის მწვადი ხო მე ეგეთი საჭმელები ხორცი მიყვარს, ასე მწვადი მაგრამ მიყვარს და მე ხორცი ხარ ხო იმენაში. ნუ ქართული სამყაროების ყველაფერი რა, აი საჭმელები რაცა. თან გაკეთებაც მევასება ხოლმე. მამაკაცებმა როცა იციან რაღაცის გაკეთება. მაგას ვაფასებ ძალიან, მაგრამ ისე აღიარებულია სხვათა შორის. ნუ აბარა პოვარები, ეგრეთ წოდებული ზარეულები, კაცები არიან, ქალები, აი 1000-ში. არიან ხო, კაცი მაგარია. მაგრამ მამაკაცები ყველა წამყვანი ზარეული ხოლმე როცა იცის და ესმის ახლა ირაკლის როგორც ხედავ ესმის და ორდანრემზი რო არის გინის მე ერთხელ მოვინდომე რაღაცა სახში მარტო დაგვჭი ერმოკვერცხის გაკეთება მოვინდომე და მოვხვდი მე სამოთხოვნაში დამწრობა ქონდა ხო ცხელი ზეთი გადმოვიტრიალე აზევი და დასხი ხო და ეგ ძალიან დასაფასებელია ისე რო იცოდეთ რა დანარჩენი არ ვიცი განჩენს ირაკლი გააგრძელებს. მე ვჭამ აღარ შემიძლია მსუდად. გოგო დავპატიჟე ერთი მომწონდა ნატალი ერქვა მახსოვს ეს. მაგარი ლამაზი გოგო იყო და ავპატიჟე და ბიჭო რაღაცა ნაყინი უყიდი აი ამ ხელავი მე მგონი 27 ლარი თუ რაღაც გადავიხადე ერთთან მაშინ 27 ლარი იყო როგორი ფულიც აი სამი ძმა კაცი რომ რიყეზე სახინკლეში და სამწვანეში მაგას ვაი რასაც ქვია რომ აი შეჭამდე მატარებელი გადის მატარებელი გადის არა იკეტებაა
უკვე იკეთება. არც იქნება. მაგრამ მან მართლა მაგარი ნაყინი ჰქონდათ ბასკიროგლში, ეგეთი ნაყინი მე ეგეთი გემრიელი არ ნუ იმ დროისთვის არ იყო ფიზიკურად ეგეთი რაღაცები, რა, იყო რაღაცა ინოვაცია საქართველოში. მაგარი გემრიელი ნაყინები ჰქონდათ ხუჭი. და მეც რაღაც დიდი ნაყინი და სულ შევჭამე რა, ანუ ეხლა აღარ დავტოვე და აი ესეთი გამოვედი იმ ნაყინები მესვა გოგო ესე მიყურებდა ვინ არის არა ადამიანი. იმ გოგოსაფერი არ გამომივიდა. რატომღაც. ხო, რაღაცა ბადამ პაჩიმპუჩები იყო, მაგრამ მე ასე რომ ყველა გოგოსთან არ გამოდის ხალხო. ვინო ხსნის მაგრამ. ედასმის კაი წითელი ღვინო, ხვანჭყარა. იმენა ლოვეს ელექსირია. კაი. დაშლილი აი მოტაჭყავებული სტოიკებში და დაშლილი. სტოიკებში ვარ დაშლილი. და მოვასწრე. აი მე-9 თვეში ბიჭია? ტუპებია, ის ბიჭ და არქვი ჯელატო. ეს პირზე რა იფარებენ? რაღაცა გადანათებულია, ხო? აი ხა გასწორდა. სადა გესი ბიჟოში. ხელაზე გულის. ეხლა ჩვენ და გავაკეთოთ გალერეაში პარკინგის გადასახდების ტუტორიალი. So take me away to some other place. Don't wanna wait. Oh my Indian summer, take me away. I ain't afraid, calling your name. Oh my Indian summer.